აი ერთ-ერთი მაგალითი კიდო როგორ კეთდება ბიზნესი უცბად აქ ვიდექი და მოვიდა ასეთი მანქანა ასე ფურგონის ტიპის მარშრუტკის ტიპის წყალში აერთა გახსნა თავისი ასე თქვა პანჯარა და აღმოჩნდა მოძრავი კაფეტერია. Ну, ეხლა ჩვენთვის ეს ჯერჯერობით არა ჩვენთან ესე წარმოებები და ის, მაგრამ ეხლა ეს მოვიდა, ამან იცის, რა გზღოლები არიან. და მოვიდა და არის ყავა, წვენი. რაღაცა ჰამბურგერები. თავის ფასებიც უწერია მენიუ. და შეგვიძლია პატარა სამზარეულო. No, thank you. აი შემომთავაზა, ნახა რომ მე კლიენტი არ ვიყავი და ამჟამად ეთყობა გასარეცხად მოვიდა. ბატონო, ცუდი აზრია? რამდენი კონცერტები იმართება, რამდენი ღონისძიებები. ასეთი მანქანით რომ მოვიდეს. რა იქნება ხაჭაპური, წვენი. ასეთ ადგილებში სადაც ხალხმრავლობა, ოუთი შეუძლია მოვიდეს და შეესთავაზოს მოშიმშილი ხალხს ასე თქვა. ცუდია? ჩემი აზრით ცუდი არ არის, თავარია მონდომება.